გამარჯობათ. გამარჯობათ. გამოიცანით. ჩვენ ვართ Sewar პროექტის მოცეკვავეები, ჯგუფი RWS-ი. ნუ გულშემატკივრების არმია არის. გასაგებია უკვე რომ წარმოადგენთ Sewus. და რა შეგვისრულებთ დღეს? დღეს შეგისრულებთ პროექციის მართვას. ასეთი ნომერი პირველად გამოდის ნიჭიერში. რას ნიშნავს ეს? პრინციპში უნდა ვნახოთ რომ გავიგოთ რას ნიშნავს. მოდი დაიწყეთ. დაბარა ანანუკა. ხოთ ნახოთ. მიმართულება თეატრში განსაკუთრებით მულტიმედიურ თეატრში და ძალიან ბევრი ხელოვან მიმართავს ამ ხერხს მაგრამ სამი ერთად და ქორეოგრაფიული ერთად არ მინახია მინახია მაგრამ ნუ ცოტა ვიმაშოთ ოჩა კარგი ბავშვები ხართ გენახები ძალიან მაგრები ხართ ბავშვო თული მისახვედრი არ არის რომ ის გეტყვით რა თქმა უნდა ბავშვებო, სეო მართლაც გვანებივრებს მთელი ამ ხნის განმავლობაში. ნახეთ, აი ეგეთი თემატიკა, ენერგიები ეს ნიუ ეიჯი, ახალი მიმართულება, გამოსხივება ენერგიის გაცემა, ესეთი რაღაცები გვანახეთ ჩვენმა უცხოელმა კოლეგებმა და მე სულ ვფიქრობდი, რატო ჩვენებიც არ აკეთებენ რაღაც დაახლოებით მსგავს სანახაობას და აი თქვენს გააკეთეთ სეო. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ამიტომ მეც ვამბობ კი ის. მეც კი. რა თქმა უნდა, ხუთი კი.